დავბრუნდით პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად. ჩვენთან სტუდიაში იმყოფება კინორეჟისორი მერაბ კოკოჩაშვილი. მოგესალმებით ბატონო მერაბ. მოგესალმებით. მადლობას მოგახსენებთ ჩვენთან მომწანებისთვის. მე გილოცავთ ახალ წელს, შობას და დიდი პატივია ჩემთვის აი დღეს ორი თქვენთან ერთად ყოფნა და იმ ადამიანზე საუბარი, რომლის გარეშეც საქართველოს არსებობა და არა მხოლოდ საქართველოს არსებობა, სულაც წარმოუდგენელია უკანასკნელ პერიოდში. ჩვენ ძალიან გვიხარია ბატონო მერაბ, რომ თქვენ დღეს ჩვენთან იმყოფებით. თქვენ გაქვთ მრავალწლიანი ურთიერთობა პატრიარქთან. მე მინდა გაიხსენოთ პირველი შეხვედრა, როდის მოხდა თქვენი და თუ შეგიძლიათ ისეთი ისტორიები მოუყვეთ მასზე, თქვენს პირადი ურთიერთობიდან, რომელიც ჩვენი მაყურებლისთვის საინტერესო იქნება. ნებისმიერი დეტალი აქვე აღნიშნავ, რაც პატრიარქს უკავშირდება, ნამდვილად საინტერესოა ჩვენთვის, ჩვენი ტელემაყურებლისთვის. Ну, შევეცდები. შევეცდები. მიტომაც კიდევ რა გაიხსენეთ? პირველი შეხვედრა ეს იყო 70-იანი წლების ბოლოს და ახლობებით. იცით, მაშინ მე მომიწია საქართველოს ტელეფილმების სტუდიაში მუშაობის დაწყება სამხატვრო ხელმძღვანელად. და მე ბედნიერი ვარ, რომ იმ პერიოდში იქ შესანიშნავი ადამიანები მუშაობდნენ და მათ შორის გურამ პატარაია. ადამიანი, რომელმაც დაუდო სათავე ქართული ძეგლების ფიქსირებას უცხოეთში. როგორც საეკლესიო, ისე ყველა ძეგლების, ხო. აი სწორედ მაშინ იყო, როდესაც ბუნებრივია, სულიერ შეუძლებელი იყო ეკლესიის რელიგიის გარეშე და აი უწმინდესის გარეშე, მაშინ ის უწმინდესი ჯერ არისო, ასე არიქნებოდა. მის გარეშე რაიმე ნაბიჯი ყოფილიყო გადადგმული. გურამ პატარაია, სწორედ გურამ პატარაიას საშუალებით შევხვდი მე მას პირველად და იგეგმებოდა რამოდენიმე ფილმის გადაღება, მათ შორის ტაო კლარჯეთში და ის იყო ერთ-ერთი ძირითადი კონსულტანტი, ვინც ჩვენ გვირჩევდა სად, როგორ რა უნდა გაგვეკეთებინა. მე მინდა გითხრათ, რომ უკვე ამის შემდეგ იყო გადაღებული რამოდენიმე ფილმი სატელევიზიო ფილმების სტუდიაში, როგორც რელიგიურ საკითხებზე, ქართული მართლმადიდებლობის შესახებ, ისე თვით პატრიარქის შესახებ. ისე რომ აი მაშინ იწყებოდა ჩვენი ურთიერთობები. მე ძალიან კარგად მახსოვს აღსადგდების, მისი აღსადგდების დღეები და ის რაც ჩვენთვის ძალიან დიდი ბედნიერება იყო, შეხვედრა აი სწორედ დიდ სუფრასთან კინოსახლში მოხდა, იცით? მაშინ იქ იყო და ჩვენ კინემატოგრაფისტები ბედნიერები ვიყავით, რომ ასეთ პიროვნებას ხდებოდით. მაშინ ის დაახლოებით ჩვენზე სულ ცოტათი უფროსი იყო. ეხლაც ასე 50 გადაცილებული. კი, 2-3 წელია განსხვავება, მაგრამ ისეთი სიბრძნე მოდიოდა მისგან, ისეთი სიმშვიდე, ისეთი სიკეთე, ნუ ვერ წარმოიდგენთ, ეს ყოველთვის ასე გრძელდება, იცით, შემდეგ პერიოდებში და ამას ყველაფერს, როდესაც მან აი უკვე დევთავრის ადგილი დაიკავა საქართველოში, ამის შემდეგ საოცარი სიღრმისკენ წავიდა ყველაფერი ის, რაც აი თითქოს ჩვეულებრივი ურთიერთობები იყო მასთან ურთიერთობებში. მე არ დამავიწყდება 90-იანი წელი, 90 წელი იყო თუ არ ვცდები, როდესაც საოცარი განცხადება გააკეთა, რაც საბჭოთა იმისთვის სრულიად წარმოუდგენელი იყო. განცხადება იმის თაობაზე, რომ უნდა აიგრძალოს სიკვდილით დასჯა. საოცარი იყო, იცით, თანაც ისეთი თანაც ეს ყველაფერი მოდიოდა იმ ღმარწმენიდან, რომელიც რელიგიასთან არის პირდაპირ დაკავშირებული. ლაპარაკი იმაზე იყო, რომ თუ არ ვცდები, ერთი ფრაზა ისეთი იყო, სასნათქვა მიიყო, რომ არ შეიძლება ბოროტებით ბოროტების, ასე ვთქვათ, დათრგუნვა, რომ ეს უნდა მოხდეს სიკეთით და ახედან გამომდინარე, აბსოლუტურად აუცილებელია შეეცვალოს ეს პრინციპი ადამიანის დასჯიშა. დასჯიშა, რომელიც სრულიად წინააღმდეგია იმისა, რასაც ხადაგებს რელიგია და რასაც ქრისტიანული რელიგია გველაპარაკება. და ჩვენ ყველანი, თუ არ ვთქვი, ასე ეწერა მის წერილში, რომელიც მიწერა
ცეკას დუმას მისწერა კაცო, მაშინ აღარ მახსოვს რომელი იყო, მაგრამ ჯერს საქართველოს არ იყო ჩამოყალიბებული დამოუკიდებელი ქვეყნა და ის ითხოვდა რომ კანონი ყოფილიყო შეცვლილი. ასეთი ჰუმანური. აი საოცარი, ასე ვთქვათ, დროშის წლებს თითქოს ბაზარზე, რადგან დღეს ყველა ამაზე საუბრობს რომ უნდა ჰუმანურები, თუმცა საოცარი დროშა ამბობდა ამას, მაშინ როდესაც ეს არ იყო საოცარი წინსწრება იყო და ეს ყველაფერი მოდიოდა გარდა ყველაფრისა, იქნა რომ არაჩვეულებრივ თითქოს მან საქართველოს ისტორია. ჯერ კიდე თამარის დროს იყო ეს საკითხები დასრულებული, თუ შეიძლება ასე ითქვას და აი მან სრულად მოულოდნელ დროს გადადგა ეს ნაბიჯი და რომელიც ნაბიჯზე უნავილება როგორც რომელიც სიმთლიანად სიკეთეზეა დაფუძნებული. ესე იგი მე ახლა მოგეხსენებათ, ნუ ხელოვნებაში მუშაობ და კულტურის წინსვლა, ქართული კულტურის ჩემთვის ერთ-ერთი აუცილებელი აუცილებლობა. ესე იგი ამის გარეშე ვერაფერი ვერ ჩამოყალიბება. აი ეს არის თითქოს ერთ-ერთი ფუნდამენტი იმისა, რასაც უწმინდესი ლაპარაკობს მუდმივად. სიკეთე, სამართლიანობა, სიღრმე, რაც ყველაფერი განათლება, რაც ყველაფერი ერთად თავს იყრის კულტურაში. უფრო აღნიშნავს მისი უწმინდესობა ხათაშევრის აიხლახანს გამოიცა ეპისტოლეები მის ტომებად და იქ არის მოხსენებული, როცა პატრიარქი აღსახდა კათოლიკოს პატრიარქის ტახტზე, ერთ-ერთი პირველი ეს იხსენებს კიდეს თავად შეათ, რომ ერთ-ერთი პირველიაც იყო მის საზრუნავი ინტელიგენციის, მეცნიერების, ლიტერატურების მოყვანა ეკლესიაში, იგი აწყობდა შეხვედრებს და აი ამ ქადაგებებში სულ არის ძალიან დიდი მოგწალებით ყოველთვის თანდაგლებით, რომ ინტელიგენციას მოუწოდებს, რომ ერთ-ერთი ღვაწლარნიშნავს ყოველთვის კულტურის და განუყოფელია ბრძანებს საქართველოს ისტორია და ჩვენი კულტურა და კულტურული ფასეულობები და როგორ შეკრა ეს ინტელიგენცია, დააბრუნა ეკლესიას შეხვედრები და მისი საოცარი ანალიზი, საოცარი დამოკიდებულება ალბათ, ხომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დიახ, რასაბდანებთ, აი ძალიან დიდი ნაწილი ჩემი მეგობრებისა, ვინც ხელოვნებაში მუშაობთ, ვინც კულტურასთან არის დაკავშირებული, აი პირდაპირ ვართ დაკავშირებული იმ მშენებლობებთან, იმ საეკლესიო მშენებლ აზრების მშენებლობებთან, რომლებიც დაიწყო სწორედ მისი მოსვლიდან. ესე იგი და აი საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების შემდეგ საოცარი ძალის განვითარდა ყველაფერი და ეს ის ინიციატორია, ეს პიროვნება, ეს ადამიანი, საოცარი ადამიანი, რომელმაც დარაზმა ამის გარშემო მთელი საქართველო. იცით, ყველა ტაძარში რომელიღაც ჩვენგანის ქართველის ასე ვთქვათ წვლილია, თუნდაც მორიდებული, სულ უმცირესი, მაგრამ ამაშია ჩადებული. ამას ხომ ყველაფერს ჭირდებოდა რაღაცნაირად ის რომ ქართველ ადამიანს გაეგერო ამის გარეშე, მე არ შემიძლია არსებობა, რომ მე ასე ვთქვათ იმის ნაწილი ვარ პატარა, რომელმაც უნდა შეიტანოს ამ დიდ ნაწილში, შენიწვლილი უნდა იყოს შეტანილი. მე აღარაფერს ვამბობ იმ შესახებ, როგორი ადამიანები მოიზიდა მან თავის გარშემო, როგორი სკოლა შექმნა, თუ გნებავთ იგივე სასულიერო განათლებისა, საოცარი სკოლა. ეს ხომ არაფერი არ იყო, დაკარგული იყო სამწუხაროდ საბჭოთა სისტემის გამო, იმ იდეოლოგიის გამო, რომელიც აი ზედაწებოდა და ანადგურებდა და ჭყლედდა ყველაფერს. ეხლა რო გაიხედა, არ არსებობს დასახლებული პუნქტი, რომ არ იყოს იქ ადამიანი, ვინც დაგმოძღრავს, არ იყოს ტაძარი, სადაც შეიძლება მივიდეს ადამიანი და ეს მოძღვრა მოისმინოს, მოძღვრება და გაიგოს ყველაფერი. და მე არ მომავიწყდება არასოდეს, აი მაგალითად მე მის მოწაფეებად ვფლი მთელ იმ თაობას, რომელიც დღეს ხალდასმულია. დიახ, კი. და აი მაგალითად მე უფე დანიელი ავიღოთ, რომელსაც მე ახლოს ვისწრებ და დიდი რიდი მაქვს მისი თაზე. ერთი პერიოდი ის ჩვენი მოწაფეც კი იყო, თუ შეიძლება ასე ითქვას და ისიც მე არ მავიწყდება. მშვენიერი შესანიშნავი კინომწოდნი არის გოგი გვახარია, ისიც თქვენ გოგი გვახარიას მოგონებებში საოცარი რამ არის, აი როგორი მოწაფე ყავს მას, თუ შეიძლება ასე ითქვას, ჩვენს უწმინდეს. ასე იგი მაშინ ის იყო დათო დათუაშვილი, ეს უფე დანიელია, დიახ. ისინი ერთად სწავლობდნენ კინოს და ამ დროს ფესტივალები თუ იმართებოდა, მოსკოვში იყო ერთ-ერთი ფესტივალი და სხვადასხვა კინოთეატრებში იყო ასე ვთქვათ ფილმების ჩვენებები. მაშინ გოგი გვახარია ავად იყო, მას სიარული უჭირდა ძალიან. მერე უკვე გამოჯამრთელდა, გაუკეთეს ის და აი დათო დათუაშვილი, მე უფე დანიელი ერთ კინოთეატრიდან მეორეში ზურგზე მოიკიდებდა და ისე მიყავდა ხოლმე,
რომ ენახათ და თქვათ ასე თქვათ რაღაც ის. აი მე იმის თქვა მინდა რომ ასეთი ადამიანები შეიგრებენ მერე ტაძარში. ასეთი ადამიანებმა გააგრძელეს და აკეთებენ იმ საქმეს რაც როგორც მათ დამოზღრეს. და ეს მოძღვრება მოდიოდა ჩვენი უძმდესისკენ. ეხ აი ბატონო მერე მაინც აი ამ უკვე 40 წელი შესრულდება მომავალ წელს მისი პატრიარქობის ინიციატივის ფილმა და საოცარი თარიღი აი ალბათ არც არ ყოველ შემთხვევაში ისტორიაში ბევრი ფიქრობს რომ შეიძლება ეს არ ყოფილიყო 40 წელი პატრიარქობა უმძიმეს დროს და მისი ღვაწლი მისი საქმეები ალბათ წარმოუდგენელი შეიძლება ვილაპარაკო და კიდე ბევრი ვერ თქვა იმიტომ რომ საოცარია ბევრი რომელიც დღეს ძალიან ჩვეულებრივი გონია თუ იმ პერიოდს გავიხსენ რაც თქვენ ისაუბრეთ წარმოუდგენელი იყო იმაზე ფიქრი მაშინ მაინც თქვენ როგორც ხელოვანი, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქე, მისი სამწყოს წევრი, რას გამოყოფდით აი მისი უწმინდესობის ხვალში, მისი უწმინდესობის თვისებაში, რამაც შეძლო რომ ერთი ადამიანის რიგლი გაერთიანო მთელი ქვეყანა და მართლაც დღეს უკვე წარმოუდგენელია კათოლიკოს პატრიარქის გამოძრუს კათოლიკოს პატრიარქის ასე ვთქვათ ლიდერობის გარეშე ჩვენი ქვეყნის არსებობა და წინსვლა. ეს არის რაღაც იმედი და გარანტი თითქოს დღეს ჩვენი სიმშვიდე. მართალი ვზანდებით. იცით, ჩემთვის ეს ყველაფერი მოდის იმ სიყვარულიდან, იმ სიკეთიდან, რის გარეშეც საერთოდ შეუძლებელია ალბათ კაცობრიობის წინსვლა. კი, არის ბოროტება, ყველაფერი არის ამ ქვეყანაზე, მაგრამ აი ეს საფუძველია მისი ასე ვთქვათ საერთოდ არსებობისა, როგორც ჩანს და საზოგადოებრივი დამოკიდებულებისა. იცით, აი საოცარი ის არის ერთ წერილში, წავიკითხე ერთ-ერთ მის წერილში საოცარი რამ ის წერს თვითმკვლელობის შესახებ და კატეგორიულად უარყოფს ფრაზა არის საოცარი ნათქვამი ასეთი რომ შეუძლებელია მიღწევა სიმშვიდისა ვით ესე იგი ვინც არ უნდა იყოს ესე იგი შენ რა უფლება გაქვს შენ ასე ვთქვათ წაართვა სიცოცხლე თუნდაც შენ თავს და უბედურება როგორც ის ასკნის იმაშია რომ ამით შენ ვერასოდეს ვერ მოიპოვებ ეს ხომ ცოდვაა და ვერასოდეს ვერ მოიპოვებ იმ სამყაროში ვერც სიმშვიდეს და ვერც ბედნიერებას ესე იგი მისთვის ეს საფუძველთა საფუძველი სიყვარული ყველაფრის მიმართ რასაც მოსდევს შენება არანგრევა არამედ შენება ეს არის როგორც ჩანს მისი არსებობის საფუძველთა საფუძველი და ამიტომ არის რომ სულ შენებისკენ მიდის ყველაფერი რასაც ის შეეხება რასაც ის დამოზურავს რასაც ის ამბობს რასაც ის გვისურვებს ჩვენ ყველას იცით ეს ისეთი უზარმაზარი ძალა რომელიც არამხოლოდ საქართველოს როცა გადახედავთ მის წერილებს საოცრება არის მიმართვები ასე ვთქვათ რუსეთის პატრიარქს მიმართვები ну ყველა ესე იგი ყველა საფუძველთა საფუძველი ეს არის გაიღვიძეთ გაიხედეთ გამოიხედეთ ამის გარეშე რამე არსებობს რასაც სიყვარული სიკეთე ქვია არ არსებობს არაფერი ეს არის და ბატონ მე რაც თქვენ შეგიძლიათ ბოლოს აღარ დაგვჩადრა და მიულოცოთ პირადად პატრიარქს ჩვენი ეთერის მეშვეობით ეს ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერებაა რომ აქვს ამისი უფლება ასე საჯაროდ მიულოცო მას. მინდა დღეგრძელი იყოს. მისი დღეგრძელობა ჩვენ ბედნიერებასთან და ჩვენ დღეგრძელობასთან, ჩვენ სიმშვიდესთან, ჩვენ სიკეთესთან არის დაკავშირებული. დიდი მადლობა რომ მე მომეცა საშუალება აი ამ ხანაში ცხოვრება. დიდი მადლობა. ბატონო მე რა გულმოსემადლობა შეგახსენებთ გვესაუბრებოდა კინორეჟისორი მერაბ ბოკუჩაშვილი.